Metidevert halşer daksan Neptün eklap irda periterşi adını tutal kurs. Rogor miye merteba utqat it olunda Kutaisis gen koalitsiya kartuli otsnebis manifestatsiaze dasasrebat romelits Kutaisi David Aghmashenblis moedanze zustat 6 saatze daiqeba. Kartuli otsnebis saçxarebli aktivistebis olunda Kutaisi uqe shevida rogor tsnobilia აღმაშენებლის თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში პარალელურად ხედავთ აღმაშენებლის ძერს, სადაც რამდენიმე ათასი ადამიანია უკვე შეტრებილი. აქტივისტები კვლავ ელოდებიან კოლონებს იმერეთის სხვადასხვა რაიონებიდან და ქალაქებიდან. აქ უკვე იმყოფება კოალიციის რამდენიმე ლიდერი, ისინი კოლონებს მოუძღოდნენ წინ. ქუთაისში ჯერ არ მისულა კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი. Koalisyonu arak etebilen, aran erdan çıkadı bas, aran erdin snobar çıldı bay. Mişe sahip, sadim ope babi dinleyi ve nişulyan saydan mivayız Kutaisi, şerrebel halktan. Ide verdik snoba, sinoptik osabiz informatsiyit, dres sağamodan, tlianet Sakartveloshi gamoidareps, ase rom dghevandel manifestatsiaze arertsi misashi shroba rom tsvima igos. Ben ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ, ეს არის ქუთაისი აღმაშენებლის ძეგლის მიმდებარე ტერიტორია, ბალახვანის მოედანი, სადაც უკვე შეტრებილია კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერი რამდენიმე ათასი ადამიანი. Მათ ცოტა ხანში კიდევ უნდა შეუერთდნენ კოლონები იმერეთის სხვადასხვა რაიონებიდან და ქალაქებიდან.
Daha bir de bir etersir ulaştı. Çünkü korespondent Ruta ister nodar çayçuas, nodar idevert halmuri salma bir ağrı sahalim. Diyaksopom, gerçekten gerçekten nakhevar saatte meti durur. Darçenili sanam dayız gibi aktiye dar ogurs. Koyun akıdan kadrşi keda utayuk. Titkmiş nakhevari agmaşını bilir. Gamdiriş nakhevari yarız. Gadavse buli da gerçekten obit. Kolonebi kolonebi. Dazrul ne arayan? Kutayı siz kendi agzele ben. Sıfırlı bas. Titkmiş ukoyer ogur. Çünkü pisari. Snobili. Muvahlo ne nisini? Kutayı da me ekla. Upro detalur informasyas. Kartul yoksun bir ser terti lideri. Bato Zura Babaşı dizgan ama bizmen diye kap. İbda bir terşi çakır tutma. Mugesal mı bit? Mugesal mı bit? Birbirlikçi. Davit ko timiti. Sadi im kopya bir. Tugak ti informasya ko ne bit? Daha kolay bir hamle ni ko ne arı. İnformasya bi sistematik olarak çemo diz. Minda git kırat rom. Jerry. Nakhevari halkı zararı. Musulü. Lasas velo debit. Praktikula tuku ay. Ahlo rayon ebiden imeretis. Romer skutaistan ahlo sarı. Praktikula halkı. Modis dak zashiari anatili. Da minda gitxat rom 6 saatistvis albat praktikulat agavroba unda meravin megazheleba megal daetios xalqi imdeni raudenobis xalqi boba tur gza praktikulat mero movdiodi uke 1 saatis tsin gadachedeli iqo trasa uke uke rikotis ikit gadmosasvelze da zalyan didi raudenobis xalqi memzavreba imeretis mosakhleobas gulisqo praktikulat una itqvas rom es aris iseti magali muxti რომ სააკაშვილის ხელისუფლება რაც უნდა რეპრესიული თავისი მანქანა გამოიყენოს ამ მუხს ამ განწყობა საზოგადოების ვერაფერი და ვერანაირი ძალა ვერ შეაჩერებს ეს კამპანია რომელიც დაიწყო ქართულმა ოცნებამ პოლიტიკურმა კოალიციამ და მისმა ლიდერმა ბატონმა ბიძინამ შეუქცევადია და ეს გადაიზრდება იცით რომ ყველა გაქვთ ინფორმაციის გადავა სხვადასხვა დიდ ქალაქებში რეგიონებში ურიაში აჭარაში სამეგრელოში შიდა ხაზში ქართლში, კახეთში და შეიკრება მთლიანად მთელი საქართველო ოქტომბრისთვის და საბოლოო განაჩენს გამოუტანს სააკაშვილის ხელისუფლებას. ბატონ ზურა, პერიოდულად ვრცელდებოდა ხოლმე ინფორმაცია განსაკუთრებით იმერეთის რეგიონში ხალხის დაშინებებთან დაკავშირებით და დღეს აქ აქციაზეც საუბრობდნენ ადამიანები, რომ საკმაოდ დიდია იმ ადამიანების ნაწილიც, რომლებსაც დღეს აქ ყოფნა უნდა და თუმცა რიგი მიზეზების დაშინებების გამო და ასე შემდეგ არ მოდეთ. თუ გაქვთ ინფორმაცია? ინფორმაცია სისტემატური ამ 10 ტიპის ინფორმაცია სისტემატურად ვიღებდით, არამარტო დაშინებები, არამარტო დაკავებები, ხალხის დაკითხვა, რომელსაც აწარმოებს ამ რეპრესიული მანქანის წარმომადგენლები, როგორც გამგეობებში, ასევე პოლიციის, ასევე კონტროლის პალატის, რომელიც აქტიურად არის ამ პროცესებში ჩართული, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ კიდევ ერთხელ მინდა თქვა, ამ შიში გატეხილი, შიში ნათელია რომ გატყდა, იმიტომ რომ მოხალახეები უკვე აღარ ეგუებიან იმ უსამართლობას, იმ მზაკვარ და ავაზა ხელისუფლებას, რომელიც წლებია უკვე ამ ხელისუფლებას ესე ხელისუფლებას მართავს ამ ქვეყანას, ამ დასრულების პირას არის. ხალხში უკვე გატეხილი ეს მუხტი, ერთ მუშტად იკვრება და პრაქტიკულად ყველა რეგიონების მოსახლეობა საქართველოში საბოლოოდ შეიკრიბება უკვე იმ საარჩევნო ყუთთან, რომელიც ოქტომბრის იმ თვეში, იმ რიცხვში გამოვიდა საბოლოო გადაწყვეტილებას. და თუ გაქვთ ინფორმაცია და თუ შეგიძლიათ უბრალოდ ჩვენ გვითხრათ, როგორი იქნება ქართული ოცნების შემდეგი გეგმები? შემდეგი გეგმები გაგრძელდება უკვე გურიაში, ეს ყველაფერი უკვე განცხადდება ბატონი ბიძინას მხრიდან, როდესაც ის მოსახლეობას და ამ საარჩევნო კამპანია როგორ გადაიზრდება ის სხვადასხვა რეგიონებში და უნდა გითხრათ, რომ ამავდროულად ჩვენი გეგმები და ჩვენი მიზნები ასე საარჩევნო ის რას პირდება საზოგადოებას და მოქალაქეებს უკვე თბილისში 27-ში გარკვეული ნაწილი ამისა უკვე გაიჟღერა და ყოველ ასეთი ტიპის შეხვედრებზე უკვე დამატებები და მეტი სიზუსტეები შევა ამ თვალსაზრისით საარჩევნო კამპანიის საპროგრამო მიმართულებებს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. ეს ხო და ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზურა ბაბაშიძე სულ ცოტა ხნის წინ ასევე აქ გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებითაც, რომ დღევანდელ აქციას შემოუერთება სახალხო კრების წევრები, ის მათი ნაწილი უკვე ქუთაისში არიან და ჩვენ უკვე შემდეგ ჩართვებში ვეცდებით, რომ შემოგთავაზოთ მათი პოზიციაც. მე სულ ცოტა ხნით, თუ არის საშუალება და ეთერი გვაძლევს ამის საშუალებას, მე ცოტა ხნით ოპერატორს ვთხოვ, რომ დავტოვოთ კადრში. აი უკვე თითქმის შეიძლება ითქვას, რომ თითქმის
შევსებული აღმაჩენებლის გამზირი, სადაც სულ ცოტა ხანში, უფრო სწორად დაახლოებით 9:00 უნდა დაიწყოს უკვე ქართული ოცნების აქცია, რომელიც ეძღვნება იმერეთში საარჩევნო კამპანიის დაწყებას. Da senars asebe chventis snobili gaxta isits rom David Maghradze tsaiqvans Dremondel Sagamos da ukve sitqvit Bidzina Ivanishvili koalitsiis lideri mimartavs ak shekrebel adamianebs imerlebs romlebits imeretis 11 regionidan chamovlen ak Kutaisshi. Didi madloba, es iqo Nodar Chachua. Nodar, me shen ar dadimshvidobebi. Მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ წუთებში ქუთაისში აღმაშენებლის ერთთან ბალახანის მოედანზე იყრებებენ ადამიანები, რომლებიც აპირებენ კოალიცია ქართული ოცნების აქციაზე დასწრებას. ზუსტად 9:00 დაიწყება აქცია და ზუსტად 6:00 ბიძინა ივანიშვილი მიმართავს შეჭრებელ მოსახლეობას. ახლა ერთხელ კიდევ ერთხელ ვთავთ პირდაპირ ეთერში ქუთაისში. Dağla Giorgi Mancavidze kulağı pirdapir eterşi Kutaisi'den Giorgi met ide vertkal murde salma bir ari sahali. Mevkheda stumari gavs. Çoğun tan ekhla imkope bastumrat koalitsiya kartuli otsunu bis erterti lideri Tina Khidashele kalbotun Tina Ramdumari oba hançukistus tu şeikri basulat halki rami eksesus kodun. Yo salma bi metzhe arxis maqurebels. Çünkü de nakhivari saati adarçeni aksiz datqebamde da ismoy dani uke sausia. Me tuiton samtrediden chamovedi. Kolonas gamouqevidam. Me mgoni rom mteli samtredia tsamovida imdeni mankana iqo kolonashi. Qolaze upro mishnolovani is iqo rom gzashi zalyan bevri mankana abrunebda da chon kolonas uvertzeboda. Rogorc esi es aris kholme upro metat khardacheris nishani vidre vtkat organizebuli khalkhi rodesats moqavs da dartsunebuli varo kutaislebi kide upro qarats da kide upro magrat achoneben am ხელისუფლებას საკუთარ განწყობას დამოკიდებულებას იმეც რომელიც ქართული ოცნების გაჩენასთან ერთად დაიბადა ვიდრე ეს იყო თბილისში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ უნდა დაიმსხვროს მითოლოგია იმის შესახებ რომ ნუ ახლა თბილისი გასაგებია მაგრამ დანარჩენი საქართველო არა აქ ქუთაისში დღეს იმერლები ქუთაისლები გასცემენ პასუხს ამ მითს და დაამსხვრევენ ერთხელ და საკუთარ თუ არის ყველა ლიდერი უკვე შეგებული თავად ბატონო ბიძინას თუ არის მოსული ან ვინმე სხვა რელოდები არა ყველა არ არის ჯერ მოსული რამდენიმე კოლონა ჯერ კიდევ დარჩენილია იმიტომ რომ 12 რაიონიდან მოდიოდა ხალხი როგორც იცით ბატონი ბიძინაც არ მოსულა ჯერ მაგრამ უკვე მე ვფიქრობ რომ 15 წუთში ყველა აქ იქნება და შევძლებთ რომ დავიწყოთ და თანდათანობით შემოგვიერთებიან ლიდერებიც და მოსახლეობაც თავად აქციის მზადების პროცესი როგორ მიმდინარეობდა რაიმე ექსესების სირთულეებით უკვე იგივე მოსახლეობასთან თქვათ არა, მოსახლეობასთან ნამდვილად არ ყოფილა არავით არის სირთულეები. პირიქით, საოცარი კეთილდღეობა იყო მთელ სიმერეთში, ჩვენ ამას ველოდებოდით, მოულოდნელი რა თქმა უნდა არ იყო. მაგრამ ხელისუფლება რა თქმა უნდა ბოლო 4 დღის განმავლობაში ძალიან ცუდად იქცეოდა. მე შემიძლია ვთქვა, რომ ყველაზე უფრო ცუდად ვიდრე ამ წლების განმავლობაში ოპოზიციურ ძალას მოქცევია. იმიტომ რომ ის კამპანია, რომელიც დაიწყეს ჩემ და სამწუხაროდ თქვენმა კოლეგებმა, ქართული ოცნების წინააღმდეგ, თქვენი კოლეგები რო ქვიათ და მიკროფონები რო უჭირავთ ხელში თორე სინამდვილეში, გასაგებია პროპაგანდისი არაღი არიან. ამ კამპანიამ ძალიან მახინჯი ფორმა მიიღო, ადამიანები ციხეში ჩასვეს პოლიტიკური ამბების გამო. ასუხისგებაში რამდენიმე ახალგაზრდა მიცემული ხელისუფლებამ პირდაპირ მნიშვნელობით ბრძოლა გამოუცხადა ახალგაზრდებს. ეს არის სრულიად ცალსახა და ნათელი. თბილისში, ჩემის აზრით, რასაც ისინი არ ელოდებოდნენ და რამაც ჩეხში ჩააგდო, ეს იყო უპრეცედენტო დიდი რაოდენობა ახალგაზრდებს. და ამიტომ სწორედ ახალგაზრდების წინააღმდეგ ბრძოლა დაიწყო, როდესაც გუშინ 21 წლის ახალგაზრდა გოგონა სასამართლოში მიიყვანეს. და ვიღაცა აგენტი ხელისუფლების აგენტის მიერ ჩაწერილი სრულიად არ უაზრო ფირის გამო გაასამართლეს და პასუხისგებაში მიცეს, ეს იყო ერთგვარი სიგნალი ახალგაზრდობისათვის, რომ ყველას ასეთ პრობლემას შეუქმნია, მაგრამ დღეს ამიტომაც არის ღმერთი მნიშვნელოვანი, რომ აქ ქუთაისლებმა უნდა გასცენ პასუხი ხელისუფლების ამ ძალადობას. დღეს მე დილიდან ვიღებდი ინფორმაციას, რომ რუსთავი ორი ავრცელებდა კადრებს რომელიღაცა ოჯახში როგორ შეაქვთ ოჯახის წევრებს სარეცხის მანქანა და მაცივარი. Ну, აი აბსოლუტურ აბსურდში არიან, ოღონ სულ მაინტერესებს თავარი კითხვაზე პასუხი, რომ აი ეს კამპანია რო დაიწყო რუსთავი ორმა ხელისუფლების დავალებით, რა თქმა უნდა და იმედმა მიზანი რა აქვს? ბოლოში რას ხედავენ? ბოლოში რა უნდა გააკეთონ? არ უნდა მისცენ უფლება ქართულ ოცნებას არჩევნებში მონაწილეობის?
ეს არის ამოცანა. პირდაპირ გითხრან, რომ ამ მიზანს ემსახურებიან. ეს უთხრან ქართულ ხალხს ჩვენ. Utran kartol xas. Ayak şekrebil adamiyan hep spilişi rom iknon ozda şüd mayıs. Tam tan sakartol aşı ro gamonu nam toya biz gan mavlu başı ima tutkran. Rom mati amut sanari zarda uşan kartol yotne bar çönümüz. Tam merem nakhab trap asuk smiye gibi xalxız. Avdan tira, kudan çık. Molodini tu gamartla, kvadrat kondat molodini tu tayşi. Ეს თუ არის ის რასაც პადელოდებს. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით აქცია არ დაწყებულა და ამიტომ ჯერ საუბარი საბოლოოდ რთულია, მაგრამ უკვე სახეზე არის აქტივობა და განწყობა და დამოკიდებულება. ქუთაისში დიდი ტრაგედია იყო სულ რამოდენიმე დღის წინ. Ну, что на акциазе цвонებრივი ამის გამო ბევრი რამე შევცვალეთ. ის საზემო განწყობა, რომელიც თბილისში შეიქმნა მუსიკალური ელემენტები სამწუხაროდ აქ არ იქნება, მაგრამ ამის მიუხედავად, ამ ტრაგედიის მიუხედავად, მაინც ამდენი ადამიანი მოვიდა და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი სრულად ნათელია და სახეზე. ჩვენ უახლოეს პერიოდში კიდევ სხვა სტუმრები შემოგერთდებით ეთერში. Robita Ramshtobebi da akhla kidev ertkhel vubrundebit Nodar Chachuas. Nodar. Diak Sopo akukve nelnela ikribeba rogorc khalkhi kvevit aghmashaneblis gamzirze, aseve ikribebian liderebit is liderebi roblebit jerjerobit kolonebs ar mouzgvebian da romelebits ar moemartebian ar moemartebian Kutaisisken anu liderebi uprotserat romelebits kolonebs mouzgvebian jerjerobit ise gzashi arian kholo liderebi romelebits kolonebs tavshi arudganan iseni ak upe ikribebian da ai chven qvas ert-erti lideri batoni David Saganelidze mogesalmebit batono David mogesalmebit mogesalmebit ches telemakurebas met qibulidan moudivar ekha qibulidan chamovedit albat daakhlobit ikneba სადღაც ალბათ 700-800 კაცი ის რაც ჩემთანაც წამოვიდა და მოუგდებლად მოდიან კიდე და ერთი მინა გითხრათ უთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს რომ ძალიან ძნელი ეხა ემოციის გარეშე ისაუბრო როცა უყურებ იმ სიტუაციას რაც ეხა ჩემს გარშემო ხდება მე მართლაც გული მწყდება და ძალიან შევდივარ იმ მდგომარეობაში ვინც ახლა ხევს ვერ ხედავს ამ მართლა ზეიმს ვერ ხედავს ეს სწორედ ის საქართველოა ეს სწორედ ის ხალხია რომელსაც მობეზრდა ტყუილი რომელსაც მობეზრდა ამდენი სისულელის მოსმენა რომელსაც მართლა უნდა რომ თავის ქვეყანა დაინახოს აშენებული აღორძინებული ფეხსადამდგარი ძლიერი სიმართლის და სიყვარულის მოყვარული აი ეს ხალხია ზუსტად ეს ნათელი სახეები ეს ბედნიერი სახეები ეს მომავლის იმედით გამსჭვალული სახეები სწორედ ეს სახეებია რომელიც ალბათ ალბათ კი არა დარწმუნებით შემძლეა თქვა რომ ამ შემოდგომაზე შეცვლის ამ ხელისუფლებას და შეცვლის ქვეყანას კეთილი და ნათელი გზისკენ. ასე რომ წარმატებას უსურვებს უყველას ჩვენს მაყურებელს, წარმატებას უსურვებს ამ ადამიანებს და ჩვენს ქვეყანას და ჩვენს საქართველოს გამარჯვებით გზისკენ. და ბატონო დავით, აი კიდევ ერთხელ რომ გითხრათ, ანუ თქვენ ახსენეთ ცვლილება, შეცვლა, რას უნდა ელოდოს ხალხი რომლებსაც აქვს იმედი? რას უნდა ელოდოს? რაც პოლიტიკაში ვარ, ერთი რამე მინდა სულ. რო ქვეყანაში ცვლილებები მოხდეს კონსტიტუციური გზით, ყოველგვარი დაპირისპირების, ყოველგვარი ძალადობის, თუნდაც ისეთი ძალადობის, რომელიც მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლის დროს მოხდა და თუნდაც ის რაც ამ პერიოდის მერე ხდება. ამიტომ მე ველოდები ერთ რამეს, რომ შემოდგომაზე, როცა არჩევნები ჩატარდება ქვეყანაში, ყველა ადამიანი მიხვდება, რომ მას აქვს ძალიან დიდი როლი და დიდი ფუნქცია, როცა ის ერთი ფურცელი, რასაც მისი საარჩევნო ხმა ქვია, აუცილებლად იქნება გამოყენებული მის მიერ. ეს ადამიანები მივლენ საარჩევნო ურნასთან და მიცემენ ქვეყნის მომავალ, ნათელ და სიმართლის გზას მისცემენ ხმას. იმედი მაქვს, რომ მივლენ. თავარია, რომ მივიდნენ. იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ყველაზე სწორი გამოსავალი ქვეყნის, ამ გზით ვიაროთ. არჩევნებში მოვიგოთ, არჩევნებში აქტიურობა იყოს მაღალი და არ შეეშინდეთ, რაც თავარია. ჯეროდეთ ნათელი მომავლის. მე იმედი მაქვს, რომ აი ეს ადამიანები სწორედ იმათ, ვინც კიდევ სახშია, კიდევ შეშინებულია, კიდევ რაღაც გარკვეულ ვერ გაუგია რა ხდება და როგორ ხდება, აი მათში სერიოზულ გარდატეხას მოახდენენ და ეს დღე ისე როგორც თბილისმა გარდატეხა თბილისში, ბევრის რაღაც ისეთი სკეპტიკური განწყობილება და ის ნიჰილიზმი რაც იყო ქუთაისში და დასავლეთში, აი ეს დღევანდელი დღე მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს ასეთ ადამიანებს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით. ეს უყალათ და დიდ წარმატებებს გისურვებ და ჩვენს მაყურებელს და ისე ვიმეორებ, რომ ძალიან უწუხარ და ნამდვილად მესმის სიმათი, ვინც დღეს აი ამ დიდ დღესასწაულზე არ არის, ეს მართლა ძალიან დიდ დღესასწაულია. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით საგანელიძე იყო ჩვენთან და საუბრობდა დღევანდელ აქციასთან დაკავშირებით, იმ იმედებთან დაკავშირებით და მომავალთან დაკავშირებით და ასევე რომელიც აქვს ქართულ ოცნებას, ქართული ოცნების აქციის დაწყებამდე ჯერ კიდევ რამდენიმე საკმაოდ რამდენიმე ათეული წუთია დარჩენილი. აქ უკვე
არიან შეკრებილები ახალგაზრდები, ასევე არიან შეკრებილები საზოგადო ასევე ქუთაისლები, ქუთაისლების ნაწილი. მათ ხელში უჭირავთ როგორც ქართული ოცნების დროშები, ასევე საქართველოს დროშები და ასევე ჩრდილოატლანტიკური ალიანსის, ანუ ნატოს დროშები. ასევე მე ვხედავ კადრში ევროკავშირის დროშასაც. ეს არის ძირითადი, რითაც შეიარაღებულები არიან, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების დღევანდელ აქციაზე მოსული ადამიანები. ის ადამიანები, რომლებიც ელოდებიან აქციის დაწყებას, საარჩევნო კამპანიის დაწყებას, უფრო სწორად იმერეთში და მათ დაახლოებით ერთ საათიანი გამოსვლით მიმართავთ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც აქ უწუთი წუთზე ელოდებიან. სოფო, დიდი მადლობა. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა ქუთაისიდან. ზუსტად 20 წუთში დაიწყება მანიფესტაცია ქუთაისში აღმაშენებლის ძეგლთან, სადაც ახლა უკვე რამდენიმე ათასი ადამიანია შეჭრებილი და ჩვენ კიდევ ერთხელ პირდაპირ ეთერში ვრთავთ მოედანს. თქვენ ახლა კადრში ხედავთ რამდენი ადამიანია შეჭრებილი და ცენტრში ეს არის სცენა. მე შეგახსენებთ, რომ სცენა, საიდანაც მომიტინდებს უნდა მიმართონ ლიდერებმა განთავსებული აღმაშენებლის ძეგლის პირდაპირ, ერთ წოდებული ასაფეხურიანი ტიპის ძირში. სცენის ორივე მხარეს დამონტაჟებულია მონიტორები და ხმის აპარატურა. აღსანიშნავია, რომ სცენას წინა მხარეს დაჯავშნული შუშის საფარი დაიცავს. სცენის წინ დაჯავშნული მინის დამონტაჟებას კოალიციის ლიდერები ხელისუფლებიდან მომდინარე საფრთხეებს უკავშირებენ. ისინი ამბობენ, რომ წინა საარჩევნო კამპანია აქტიურ ფაზაში შედის და თანდათან მატულობს ბიძინა ივანიშვილის რეიტინგიც. ამის პარალელურად კი მათი განცხადებით ხელისუფლებაში შიშიც ადეკვატურად იზრდება და ბიძინა ივანიშვილის დაცვის გაძლიერების აუცილებლობა ჩნდება. სწორედ ამიტომ ინციდენტების თავიდან აცილების მიზნით მოხდა სცენის დაჯავშნაც. Და ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის, ქართული ოცნების მანიფესტაციას უკვე შეუერთდნენ კოლონები საჩხერიდან, ჭიათურიდან, ზესტაფონიდან, თერჯოლიდან და ტყიბულიდან. აღსანიშნავია, რომ ყველაზე დიდი კოლონა 3000 ადამიანი იყო საჩხერიდან. ისინი 600-ზე მეტი ავტომანქანით რადაადგილდებოდნენ. კოლონას მოუძღოდა პარტიის თავმჯდომარე მანანა კობახიძე. ქუთაისში შეჭრებილი მხარდამჭერები ელოდებიან ასევე კოალიციის მხარდამჭერებს რამდენიმე რაიონიდან. ისინი წუთი წუთზე იქნებიან უკვე ქუთაისში და ასევე რამდენიმე წუთში, სავარაუდოდ 15 წუთში, ბიძინა ივანიშვილი შეუერთდება აქციის მონაწილეებს. გესალმებით ქუთაისო. ვაშა, ვაშა ქუთაის. ვაშა იმერეთს. განწყობა იმდენად ნათელია, იმდენად მტკიცეა და იმდენად ერთსულოვანი ქართველი ხალხი და მთელი საქართველოს მოსახლეობა. ფიქრობ, რომ კომენტარიც აღარ სჭირდება არაფერს. იმდენად ნათელია წყურვილი გამარჯვების, რომელიც ძალიან ახლოა. ოცდაშვიდი ივნის მოყვა დღევანდელი დღე ეს ნიშნავს, რომ ერთად არის ამერ იმერი დიდი გამარჯვებისთვის. ძვირფასო ქუთაისლებო, ძვირფასო იმერლებო, ჩვენ დღეს გვინდოდა, რა თქმა უნდა, როგორც ეკადრება იმერეთს, როგორც ეკადრება აქაურ ნიჭიერ ხალხს, რომ შესატყვისი სიმღერაც ყოფილიყო და საზეიმო განწყობილება კიდევ უფრო გამძაფრებულიყო. მაგრამ და აქ არის ამის გამო და ამიტომ აქ ბრძანდებიან ქართული ხმების
შესანიშნავი ქართული ხმების წარმომადგენლები, აგზანდებიან ანსამბლი თბილისის წარმომადგენლები. და აქ არის ბერა თავის მუსიკოსებთან ერთად, მაგრამ ჩვენი უსუსური ხელისუფლებისაგან განსხვავებით, ჩვენ პატივს მივაგებთ იმ წუხსაც და იმ წუხარებასაც, რომელიც სამწუხაროდ მოხდა ქუთაისში. და დღეს ჩვენ დღესასწაულობთ ერთად ყოფნას, მაგრამ აი შემადგენელი ხიბლი დღეს არ ექნება ამ ყველაფერს. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ხვალ და ზეგ ათმაგი ენთუზიაზმით არ გაგრძელდება ჩვენი დიდი დღესასწაული, გამარჯვების დღესასწაული. და ეს ადამიანები ყოველთვის ჩვენთან ერთად იქნებიან და იმ ლამაზ, იმ შვენიერ ქართულ ჰანგს მოაფენენ ჩვენ სანატრელ უძვირფასეს ქუთაისში. ესე იქნება ხვალინდელი, ზეგინდელი და მომავლის დღეები და წლები. გამარჯვება კარზეა მომდგარი, გამარჯვება გარდაუვალია. როდესაც ჩემო ძვირფასებო, მე ვფიქრობდი, თქვენთან ერთად ვფიქრობ, თქვენთან ერთად ვცხოვრობ და თქვენთან ერთად ხმამაღლა ვფიქრობ, რაც სააკაშვილმა თავისი ჭკუით და თავისი ფიქრით ქუთაისს ალბათ საჩუქარი გაუკეთა. როგორ არ უნდა გიყვარდეს ქალაქი, რომ ის პარლამენტი აჩუქო, რომელიც დღეს ყავს საქართველოს. გალაქტიონი, თქვენ გახსოვთ, რომ წერდა წყალტუბოდან ქუთაისში მიმავალო ქარო, ამათ ხო ლექსები კარგად არიციან, ამათ გაიგეს, რომ წყალტუბოდან ქუთაისში მიმავალო პარლამენტარო. აი ეს არის ამათი ნიჭიერება. როდესაც ძვირფასებო, როდესაც ჰაერი იშვიათდება ხოლმე ძალადობის დროს, ქუთაისი და თბილისი ერთმანეთის ფილტვებით სუნთქავენ. ესე იყო 20 საუკუნის დასაწყისში, როდესაც თბილისში გაიშვიათდა ჰაერი, ქუთაისმა ჩაუდგა ფილტვები მაშინ დედაქალაქს. ჩვენ ესე ვიცხოვრებთ, მთელი ჩვენი ცხოვრება ასე გვიცხოვრია და ესე ვიცხოვრებთ და დავაბრუნებთ საქართველოში საქართველოს, აღვადგენთ საქართველოში საქართველოს და დავაბრუნებთ იმ რიგს სლაი მამულისა ჩეულებისა.